Telecompanija ახალი მთელი კოლექტივი ღრმა მწუხარებას გამოთქვამს და გარდაცვლილი ექთნის ოჯახს უსამძიმრებს. ნამდვილად დიდი ტრაგედია დატრიალდა ქვეყანაში, ყველა ადამიანის სიკვდილი ტრაგედია, თუმცა როდესაც გაურკვეველ ვითარებაში სრულიად ჯანმრთელი ადამიანი ასე მოულოდნელად ტოვებს ცხოვრებას, ეს ძალიან რთულია და ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა სამძიმარი გამოუცხადოთ გარდაცვლილის ოჯახს. ეს არის გადაცემა თემა და ჩვენი დღევანდელი თემა იქნება სწორედ ვაქცინაცია. მკვლელი ვაქცინა თუ ჯანდაცვის არასწორი ქმედებები. სწორედ აი ამ კითხვებზე პასუხისგაცემა შევეცდებით დღეს გადაცემაში ჩემს სტუმრებთან ერთად. ჩემი სტუმრები თავიანთი პოლიტიკური შეხედულების მიუხედავად ექიმები არიან და ეს ის ექიმები არიან, რომლებიც ხმამაღლა საუბრობენ. ნიკოლას მუხსიადისი და ნიკა მოსიაშვილი. მადლობა იმიტომ, რომ ხართ ჩემი სტუმრები და მე თანხმებით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჰიპოკრატეს ფიცი ყველა მედიკოსს აქვს დადებული, ჩვენ დავინახეთ, რომ ზოგ შემთხვევაში ირღვევა ეს ფიცი. მე აი ახლა რამდენიმე ექიმის პირადი საუბარი მოვისმინე, პირადი მიმოწერები, თუმცა ვერ გავასაჯაროვებ. ისინი ამბობენ, რომ რაღაც არ არის სწორად, რაღაც ირღვევა. თუმცა ხმამაღლა ვერ საუბრობენ. აი თქვენ კი ყველაფერზე ამაზე ხმამაღლა საუბრობთ და ალბათ ხვისი პასუხების გაცემაც მოგიწევთ დღეს. დიდი ტრაგედია დატრიალდა, თქვენ არ რომ დავიწყოთ ბატონო ნიკოლოზ. დიდი ტრაგედია დატრიალდა, გარდაიცვალა 27 წლის ექთანი. თუმცა აი ეს შოკი, რომელიც დაფიქსირდა და გამოწვეული იქნა, როგორც მე ვიცი, მიუხედავად იმისა, რომ სამედიცინო სფეროში დილიტანტი ვარ, შეიძლება გამოიწვიოს ნებისმიერმა პროდუქტმა, წამალმა. აი მე მაგალითად პირადი გამოცდილებით ვიცი, რომ თხილზე დაემართა ჩემს ახლობელს, მეორე ახლობელს ასეთი შოკი დაემართა არყისა და ლუდის ერთობლივი მიღების დროს, თუმცა იქ ჩვენ დასაბედნიეროდ აღმოჩნდა ექთანი, რომელმაც უცებ მოაგვარა ეს ყველაფერი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მოხდა? ხომ არ გქონდა ჩვენ აქ აი გართულების შემდგომი პროტოკოლის დარღვევასთან საქმე, ვერ უზრუნველყვეს ამ ექთნის მდგომარეობიდან გამოყვანა, თუ აი რა იყო სინამდვილეში, თქვენ როგორც ექიმი გექნებათ ამაზე ინფორმაცია. მე ვიცი, რომ საჭირო არის ადრენალინის და სხვადასხვა პრეპარატების ერთობლივი და ძალიან სწრაფი მიწოდება. მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. მედემეს გამოვთქვა ძალიან მოწუხარება. ხდება მედიცინაში ყველაფერი ხდება აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, საკვებზეც, წამალზეც, თქვენ ანოტაცია წაიკითხოთ. რამოდენიმე წამლის, უბრალოდ ანოტაცია და მისი გართულებები და მისი უკუჩვენება და ასე შემდეგ. აღარ დალებთ ამ მაგწამალს, მაგრამ სვავთ მაგწამალს. ეს იმას არ ნიშნავს, რომ თლათ რაღაც დარღვევა იყო. ამ შემთხვევაში იძახიან, რომ იყო ანაფილაქტიური შოკი. ანაფილაქტიური შოკის დროს არის პროტოკოლი, შემუშავებული პროტოკოლი, რომელსაც გამოიყენებს აბსოლუტურად ყველა დაწესებულება, რომელსაც მიენიჭა ამ ვაქცინაციის ჩატარება. მე არ ვიცი ზუსტად ვერ ჩავეძიები დეტალებში და ალბათ ხვალზე გიქნება უკვე პასუხი რეალურად რისგან და გარდაიცვალა ადამიანი, მაგრამ ანაფილაქსიური შოკის მართვის პროტოკოლი არსებობს და უნდა ვმართოთ. კი, არსებობს. კი, არსებობს და უნდა ვმართოთ. აი სწორედ იმიტომ გითხეთ, ხომ არ დაირღვა ეს პროტოკოლი? ვერ გეტყვით. დეტალებში ვერ გეტყვით, ალბათ სადღაც იყო დარღვევა, რადგან ვერ ვმართეთ. ანაფილაქსიური შოკი დღესდღეობით 21 საუკუნეში არ არის ის მდგომარეობა და არ ვითარდება ისე, როგორც ვითარდებოდა ვთქვათ 50 წლის ან 70 წლის წინ, რომ ვერ ვმართოთ. რადგან ვერ ვმართეთ, ეს კი რაღაც ხდება. ესე იგი რაღაც მოხდა. ეხლა ვერ გეტყვით ზუსტად, მე არც ვიყავი მაგ დროს იქ და არც ვიცი რა პროტოკოლი ქონდა და არც ვიცი რა მოიხმარეს იმ ხალხმა, ვისაც უნდა ემართა ეს სიტუაცია. სხვა დანარჩენზე, აი როგორ გითხრათ, მე არ ვიცნობ ექიმს, კოლეგა დამეთანხმება, რომ
არ არსებობდეს იმის განცდა ექიმში, რომ რაღაც რო ხდება პაციენტს, რაღაც რო ხდება, რომ არ დაეხმაროს მთელი ცოდნით, პროტოკოლებით, გულით, სულით და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ აი დავუშვათ რო ავიღოთ ინგლისი, მე როგორც ვესაუბრე იქ ქართველ ექიმს და მან მითხრა, რომ აი აცრის შემდეგ პაციენტი 15 წუთის განმავლობაში რჩება კლინიკაში. თუმცა 45 წელი ლონდონში 15, აი საქართველოში არა, წესით მე ბოდიში გერმანიაში ვიცი პროტოკოლია ესეთი 45 წუთი არ უნდა გავიდეს კლინიკაში. ეს იგი სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა პროტოკოლია. ეს ეხლა ეგ შემოიტანეს იმის გამო, რომ აი AstraZeneca-ს რაღაც შეემთხვა. AstraZeneca-ს ვაქცინას, როგორც Pfizer-ის ვაქცინას, როგორც ყველა დანარჩენს, აქვს X გართულება და ვერ გაექცევა ვერცად. უბრალოდ უკვე ალბათ გადავხვდები სხვა თემაზე, მაგრამ შეჩერდა მარტო იმიტომ, რომ აი ეს გართულებები ქონდა, აი თრომბოემბოლიის სახით. თუმცა არ დამტკიცდა, რომ ზუსტად არ დამტკიცდა, იმიტომაც შეჩერდა ეს ყველაფერი, რომ გაერკვიათ, აქვს რაიმე კავშირი ამ AstraZeneca-ს ვაქცინას თრომბოემბოლიასთან თუ არ აქვს. დადასტურდა რომ არ აქვს. ხო, მაგრამ ნიკა, თქვენ როგორც ექიმი რას ფიქრობთ? აი ყურე დავიწყეთ ვაქცინაცია, ხო მთელი მსოფლიოს მასშტაბით. იმ პერიოდში, როდესაც სხვაგან შეჩერდა, ზუსტად იმ პერიოდში მოხდა ჩვენთან აცრა და აი ფატალურ შედეგებამდე მივედით. მიუხედავად იმისა, რომ მედიცინა არ არის ზუსტი მეცნიერება და მე მახსოვს შენი სიტყვები, რომ მედიცინაში 2/2 შეიძლება ყოველთვის არ იყოს 4, ხო? აი რამდენად არის გამართლებული ეს მსოფლიოს სამედიცინო პრაქტიკაში, ჯერ არაფერი არ ვიცით, ისიც კი არ ვიცით. რისგან გვიცავს ჩვენ ეს ვაქცინა? საერთოდ გვიცავს? უბრალოდ შემდეგ აღარ დაგვემართება ეს ვირუსი? არაფერი არ ვიცით ფაქტიურად და უკვე ვიწყებთ ვაქცინაციას. აი რამდენად არის ეს გამართლებული? თქვენი როგორც მედიკოსი შეხედულებით. ბატონო, მოგესალმებით, კეთილი მოგესალმებით. თქვენს მაყურებელს მეც ვიზიარებ მწუხარებას და გამოვთქვი მწუხარებას მისი ოჯახის და კოლეგების წინაშე კი ტრაგედია და რთულია ასეთ ემოციურ თემაზე ილაპარაკო. მე რა ეს ამბობდა რთულია, მაგრამ კი აი ამ თქოს დამშვით ამ თქოს პასუხავცე რამდენიმე ასპექტი უნდა ვთქვათ. კერძოდ ის რომ ნებისმიერ შემთხვევაში კოლეგას დავეთანხმები, ნებისმიერ შემთხვევაში არა მარტო ვაქცინა, არამედ საკვები პროდუქტის თქვენს დაგეთანხმებით შეიძლება მოხდეს ანაფილაქსიური შოკის გამოწვევის მიზეზი, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი არის აი მედიკამენტებზე, ჩვეულებრივ მედიკამენტებზე შეიძლება ადამიანთა კატეგორია ყოველდღიურ რეჟიმში იყენოს და ხშირად იყენოს, იქაც ანოტაცია იქაც წერია ამის რისკი დგას. პრობლემა არ დგას იმაში, რომ რაიმემ გამოიწვია ანაფილაქსიური, ეს არის ფაქტობრივად თეორიულ დონეზე თუ დავუშვით, შეიძლება იყოს გარდაუვალიც, იმიტომ რომ ნებისმიერმა რამემ შეიძლება გამოიწვიოს ანაფილაქსიური შოკი. ამ შემთხვევაში მე არ ვიცი, ეხლა მე ვიჭორავებ, რამდენად სწორად იყო მართული ან არ იყო, მე მჯერა იმის. თუმცა ჯერ ისიც არ არის დადგენილი ნამდვილად ამ შოკის მიზეზი, ხო? დიდი ალბათობით, ესე ანუ სხვა ახსნა, ეს უცაბედად მდგომარეობის დამძიმება, სხვა სავიჩინო სწორი განათლების მქონე ადამიანისთვის ეს მინიშნება ამაზე, ხო? ეს უცაბედად და უცხოური აგენტი შევიდა ორგანიზმში, სხვადასხვა რეაქცია მოხდა, ანუ ეს ნოყოფილიყო. თუმცა რადგან ახლა ჭორობას არ დავიწყებ, იქ უნდა გამოიწვიოს ეს ექიმთა კომისიამ, ალბათ ეს მოხდა. მაგრამ ახლა რაც შეეხება ვაქცინატუას შეჩერდა. AstraZeneca-ს თან მიმართებაში ჩვენ გვაქვს ერთი დამოკიდებულება, ზოგადად კომპანია, რომელიც ამას აწარმოებს, ხელშეკრულება აქვს ისე დადებული, რომელიც მე ვიცი, რომ ესე იგი თუ რაიმე გართულება მოხდება, განსხვავებით სხვა კომპანიების, სხვა ვაქცინის მწარმოებელი კომპანიებისგან, თუ რაიმე მოხდება, შეფერხება გართულება და უცხო გვერდით მოვლენა გამოვლინდება, კომპანია ამბობს, რომ კი მე თანახმოვარ იმაზე, რომ ამით დროებით შეჩერდეს, განიხილოს საკითხი და მერე ესე განვითარდეს. ეს ხდება სოფლიოში ჩვენ არა მარტო AstraZeneca-ზე სხვა ვაქცინებიც გვაქვს ანაფილაქსიური შოკი, მაგრამ კიდევ ერთხელ მოვიწყო ანაფილაქსიური შოკის მართვა არის შესაძლებელი,
და ძალიან 1.9%-ამდე არის ანაფილაქსიური შოკში დეტალების ანუ რომ მოკვდეს ადამიანების შანსი, ან ძალიან მინიმალურია, მაგრამ აქ ალბათ დროის მენეჯმენტი არ ვიცი ახლა მე ამაზე, რადგან დეტალურად ინფორმაცია არ აქვს ამ кейსზე ვერ ვისაუბრებ. თუმცა ის რომ ანაფილაქსიური შოკი რადგან განვითარდა, რადგან სამწუხაროდ გარდაიცვალა ჩვენ კოლეგა პერსონალ, ეს არ უნდა ნიშნავდეს იმას, რომ ჩვენ ვაქცინაციაზე ვერ უნდა ვთქვათ. ზოგადად ამ მდგომარეობას რომ გავუსწრეთ ხელი და რასაც პანდემია ჰქვია და მე პანდემია ეს მეფილო პერსონალს მოწუხებს, მაგრამ ამაზე მეტად კიდე ის მოწუხებს, რომ პანდემიას იყენებს სახელმწიფო მის პოლიტიკურ მიზნებისთვის შარიხერად ეცეთ ამ უგნურებს და რამდენიმე თვის წინ თუ ეცელის წინ მოკლედ უნდობლობას უცხადებდა მთელი ქვეყანა აი ამათ, ახლა ეს კორონასთან მომად გამოიყენეს. ამიტომ ან ჯოგური იმუნიტეტი ესე ვთქვათ უნდა განვითარდეს, რაც ბევრი ადამიანი უნდა იფიცირდეს და ამის შედეგად უნდა გაქრეს პანდემია, ან იმუნიტეტი, ან კიდე თუ ამას ვერ მოხორციელებთ და ამ შეზღუდვების ფონზე და ბევრი რაღაცის ფონზე კიდე, ამ შიშის ფონზე ამას ეს ვერ ხედება სამწუხაროდ ჩვენთან, ამიტომ ხდება მეორე წყაროაც რომ ხელოვნურად შევქნათ იმუნიტეტი. და კი ბატონო, ახლა თქვენ რასაც მეკითხებით, რომ არ ვიცით საერთოდ რასთან გვაქვს საქმე, ვიცით როგორ ხო, ინფორმაციის ნაკლებობა რო არის, ამაში ხომ ეთანხმებით. არის კი ბატონო, როგორ არის ინფორმაციის ნაკლებობა, მაგრამ ასეთ სიტუაციებში ორიენტირებული არის როგორც ერთი ინდივიდუალური ექიმი, ისევე მთელი ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაცია და სპექტრი ჯანდაცვის წარმოადგენლები სად ორიენტირებული კონკრეტულ მომენტში ჩვენ რაც გვიჭირს, მოდი იმას ვუშვედოთ. ხო, ის უნდა გადავარჩინოთ, უნდა მივხედოთ აი ამ პანდემიას. ხა, ეს არასოდეს არ ქონდა იმაზე ნებისმიერ ვაქცინას, როცა იწყება, არ იცი ეს ვაქცინა რა შედეგებს გამოიღებს თუ მაგას 10 წლიანი დაკვირვება არა და 5 წლიანი დაკვირვება არა. ხო, კი არა, ავიცი ხა შეიძლება ახალგაზრდა გონომ გაიგეთოს ეს ვაქცინა და მისთვის რამე გამოუდის, და თეორიულად ამბობ. ამაზე ესე რამდენი წელი უნდა ველოდოთ, ამას ველოდოთ, ამ საშუალო ფიზიკურად არ აქვს. მაგრამ ნებისმიერ ვაქცინასთან მიმართებაში ეგეთი შიშები გვაქვს. არის საზოგადოებაში, მაგრამ ჩვენთან არა. ყველასთან არის ეგეთი შიშები რა. ამიტომ არ უნდა იყოს ეს უარისტიკო ვაქცინაციაზე. ის რომ ადამიანი გარდაიცვალა კიდევ მეორე ძალიან დიდი ტრაგედიაა, მაგრამ ესეთი ხდება მედიცინაში, სამწუხაროდ ხდება ესეთი რაღაცა. მედიცინაში ხდება ძალიან თუნდაც ოპერაციის შემდეგ შეიძლება ხო პაციენტი ადგილზევე გარდაიცვალოს, მაგრამ აბსოლუტურად ყველა ოპერაცია შეიცავს ერთ-ერთ გართულებას და რისკს, რასაც ქვია სიკვდილი. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა გკითხოთ, რომ აი 10-მდე ჩვენ ხო ვიცით, რომ თუნდაც აი ნებისმიერი ასე წითელას 10 რა ვიღოთ დავუშვათ, ან თუნდაც ყივანახველას რას რითიც ჩვენ შჭრილობთ წრით, ხო? მაგრამ იქამდე ჩვენ მივდივართ ექიმთან, გავდივართ კონსულტაციასთან, ვემზადებით ამ 10-რისთვის, მაგრამ ჩვენ აქ ვხედავთ ისეთ ფონს, რომ აი პირდაპირ ეთერში იცრება ვიღაც მინისტრი, პრეზიდენტი თუ ვიღაც და ვიღაც, მაგრამ ახლა ჯანდაცვის მინისტრს განაცხადა, რომ ავიცრები პირდაპირ ეთერში. ყველა ადამიანი ხო ინდივიდუალურია, ყველას ხო თავისი მიდგომა სჭირდება. აი მე მაგალითად ჩემი შვილი როცა მიყავს 10-რაზე, იქ პედიატრი გეკითხება, აი ხომ არ გაუკეთე ანტიბიოტიკი, ხომ არ აქვს ეს გვერდითი მოვლენები, სიმს უკეთებენ, თუნდაც კბილის ამოღების პერიოდში უკეთებ სიმს. აი აქ ასე დავჯავშნოთ ექიმები ისთვის ადგილი და გავიკეთოთ 10 რა. ყველამ ერთად ერთ დღეს პირდაპირ ეთერში. რამდენად არის ეს მიზანშეწონილი და საერთოდ არის თუ არა აქ გათვლილი რისკი? იქნებ ვიღაცისთვის არ შეიძლება საერთოდ 10 რა. ანუ წინასწარი გამოკვლევა, წინასწარი რაღაც სინჯები არ უნდა იყოს აღებული. მეც გეტყვით. ბავშვი რო იბადება, აქვს აუცილებელი აცრები, რაღაც ნუსხა. 6-მდე აცრა აქვს, მე 14 წლის რო გახდება კიდევ უნდა დაამატოს და ასე შემდეგ. არანაირი მომზადება ბავშვს არ სჭირდება. იმიტომ რომ დროთა განმავლობაში ამაც რომ დაამტკიცა, რომ ესაც რო თუ არ გაკეთდა, აფეთქდება იგივე წითელა და ვერანაირად ვერ შევაჩერებთ მერწმუნეთ. იგივე გრიპის აცრები რო დაიწყო. მაშინაც რო დაიწყეს გრიპის აცრები, ღორის გრიპი, ფრინველის გრიპი და ასე. ერთიანი არჩი რა იყო კიდე საკმაოდ. არ ქონდა კაცობრიობას დრო, რო ეფიქრა იმაზე, რომ ყოველ ერთ ინდივიდზე გაეთვალა რისკები და ასე შემდეგ. აქ საუბარია იმაზე, რომ დღეს თუ რაღაც გართულებით შესაძლოა რომ გარდაიცვალოს ადამიანი და ეს გართულება არის, ვერ გავექცევით. 1% იქნება, 3% იქნება თუ 0.7%,
გარდაიცვლება. ეს საუბარი არის იმაზე, რომ მთლიანად მოსახლეობაში შემუშავდეს ის ჯოგური იმუნიტეტი, არა სიკვდილიანობით, არამედ ვაქცინაციით. ვაქცინაზე უფრო კარგი წამალი, ესე ვთქვათ, ხალხისთვის ვიძახი, არ არსებობს. ანუ პრევენცია და ვაქცინა არის ერთი. მაშინ სად დაუშვით შეცდომა? დაუშვით შეცდომა, უნდობლობა. არა, გეტყვით რაში დაუშვით შეცდომა. გეტყვით. აი პირდაპირ ეთერში რო იკეთებენ ნაცრას და ასე შემდეგ, უნდათ რომ გამოაჩინონ თავიანთი საზოგადოებრივი რაღაც მაღალი კულტურა და ასე შემდეგ. ეგრე არ ხდება. სანამ შემოიტანა ვაქცინას, უნდა ჩაატარო კამპანია, რომელშიც ჩაერთება იგივე პრემიერ-მინისტრი, ჯანდაცვის მინისტრი, ყველა ექიმი და ასე შემდეგ. ანუ შენ რო გაქვს რაღაც გეგმა გაწერილი და შენ რო იცი რომ უნდა შემოიტანო ვაქცინა და ვაქცინის შემოტანა არ ხდება ისე რომ დღეს დაურეკე ვიღაცას, იგივე AstraZeneca-ს და მე ხვალ გამომიგზავნა. არა, იქ მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რომელიც გრძელდება სადაც თვენახევრამდე. 2 თვე. მაგ პერიოდში შენ უნდა განახორციელო ის კამპანია სარეკლამო, რომელიც მოხსნეს შესაძლებლობას, რომ თქვა, რომ იცით რა, ეს ამის გართულება არის ეს, შესაძლოა რომ მოყვეს ეს და ყველგან კარგად ვიცით რომ თუ ეს მოხდა, პასუხისმგებელი საერთოდ ყველა ვარიანტში არის თვითონ ადამიანი, იმიტომ რომ ადამიანი წვეთს არ არის ნებაყოფლობითია ეს და არავინ ნებაყოფლობითია, მაგრამ ძალიან ბევრი ექიმი ამბობს, აი თუნდაც დღეს ერთ-ერთ ტელეკომპანიაში მოვისმინე, გარდაცვლილი ექიმის მამა ამბობდა, რომ მას დაუსვეს საკითხი. ანუ დატოვებს სამსახურს, ან გაიკეთებს. ეგეთი რაღაცა ხდება, ეგარი ჭორი. ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, რომ მას ურეკავენ. აი აქ სად გვახსოვს? ხდება ეგრე. მე რწმუნეთ ექიმი ვარ, აქტიური ექიმი ვარ, კლინიცისტი ვარ, არანაირად არავინ არ დამირეკა და არავინ არ მისხრა ჩემო უფროსობა, მაგრამ ვთქვა თუ არ ჩაიტერო ვაქცინაციას, გაიშვებს სასახურში. ეგარი ტყუილი დაივიწყეთ. 99% დარწმუნებული ვარ მაგაში. მე სხვა რაღაცას ვიძახი. ну როგორც ყველა დარგში ამ ჭკვიანებმა ბრწყალებში ჩააგდეს ეს ყველაფერი აი საინფორმაციო ველში არ მოამზადეს მოსახლეობა არ ჩაატარეს სწორი კამპანია სარეკლამო იგივე რატომ იმიტომ რომ არც იცოდნენ ვინ მისცემდა მაგ ვაქცინას პრობლემა მაგაშია რომ არ იცოდნენ AstraZeneca მისცემდა კი Pfizer-ი მისცემდა ჩინური მისცემდა იმიტომ რომ ერთი პერიოდი იყო ჩინეთი, მეორე პერიოდი იყო Pfizer-ი, მე AstraZeneca, მე ვიღაცა არ ვიცი, წარმოთქვა რომ ისეო, Sputnik-იო, იმიტომ რომ ევროპაშიც ვიღაცეებმა თქვა, იგივე უნგრეთმა უარი არ თქვა და სლოვაკეთმაც უარი არ თქვა ჯერ. ვიღაცა უარი თქვა, ვიღაცა არ თქვა უარი და ემო. და ნუ მაგაზეც იყო საუბარი. შენ როდესაც აი როგორც სახელმწიფო და როგორც სამინისტრო, როდესაც გაქვს მიღებული გადაწყვეტილება რომ შემოიტანო ვაქცინა შენ ძალიან კარგად ემზადები ამისთვის. ინფორმაციულად, ლოგისტიკურად და ასე შემდეგ. შენ უნდა აირჩიო ერთი წარმოებელი კომპანია და მასთან უნდა მოელაპარაკო და მასთან უნდა განახორციელო ეს ყველაფერი. ამის ბრალია ეს ყველაფერი. დღესდღეობით რომ გამოდიან და პირდაპირ ეთერში იკეთებენ ამას თუ იმას თუ და ძალიან უნია თუ და ძალიან ცუდად რომ იკეთებენ, რომ მალავენ, არ ვიცი, ახლა შეიძლება შეცდომით გამოვიდეთ, მაგრამ აი ცუდი საყურებელია ხოლმე. ცუდი საყურებელია. აი ჩვეულებრივ არა მედიკოსისთვის, უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანისთვის ძალიან ცუდი საყურებელია. ეჭვს ბადებს რაღაცეებში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. კარგი ვაქცინა, ყველა უნდა ჩაიტეროს ვაქცინა, მე მაგის მომხრე ვარ, სხვანაირად არ გამოვა, მაგრამ ამას ყველაფერს სჭირდება სწორი დაგეგმარება, სწორი კონტროლი, სწორი აღრიცხვა და ასე შემდეგ. ნიკა, ახლა უკვე იმის მერე რაც გაჩერდა დაუშვათ ამ AstraZeneca-ს ვაქცინაცია, დადგინდა რომ 55 წლის ზემოთ მოქალაქეებისთვის დაეშვა და ასევე მხოლოდ მაღალ პროფილურ კლინიკებში უნდა ჩაატარონ ვაქცინაცია. აი წარმოიდგინეთ, აქამდე ხო ძალიან ბევრი ადამიანი აიც რა, როგორც საქართველოში, ისე მსოფლიოში. აი ესეც ხომ არ იწვევს უნდობლობას საზოგადოებაში და აქაც ხომ არ არის რაღაც შეცდომა დაშვებული, რომ არასწორი PR კამპანია მიდის. კი ბატონო. ცხადე უნდა ითქვას ერთი რამ, რომ
ის რომ ვაქცინაცია და ვაქცინის შემოტანამდე კამპანია არ წარმოებია სახელმწიფოს და ამას ჩვენ მე პერსონალურად ვაკეთებდი ექიმი და ჩემი კოლეგა მას აკეთებდა რომ მოწოდებები იყო ისმის კითხვა ხო აი რატო ეხა იმას ხო ვთქვა არ ეს იმ ადამიანების ვაქცინაციის მნიშვნელობა გამხელა მე საუბარი მაქვს იმ სამუშაოებზე რომელიც ეხა ჩვენ ველაპარაკებიან თავის სახელით ხო ანუ ამათ ეს თავის დავწოდე მაგრამ ნახეთ როგორი ამბავია ვაი და რაღაც შეფერხება ქონ რომ გაიჩინათ საზოგადოებაში ვაქცინაზე მოთხოვნის მუხტი და ასე როგორც გაიწერა პროცესი წარმოიდგინეთ რა მოხდებოდა მაშინ ეს საზოგადოება მიმღები ყოფილიყო ვაქცინის მოთხოვნა ქონდა ხო და რაოდენობა არ ქონოდა იმდენი რაოდენობა არ ქონდა მე გაიწერა ეს კატასტროფულად ხო მსოფლიოში ერთ-ერთი პირველი ვინც მივიღებდით ესა ჩვენ იმ ნაძისა და გამხდომის განცხადება ჩვენ უნდა ყოფილიყავით მაგრამ მოხდა ისინი როგორც მოხდა თურმე იმიტომ განვითარებული ქვეყანა ვართ და იმიტომ არ აქვს ვაქცინა მე ესე გააბრალეს ნახეთ მაგრამ როცა ეს არ დაჭირდა თუ რისკები დაასრულეს საკუთარი პასუხისმგებლობისა მაგრამ როდესაც დაჭირდა სახელმწიფოს ტერორისთვის ეს კომენდანტის საათი იქნებოდა ჯარიმებისთვის თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ მაშინ გამოვიდა ეს კაცი და თქვა გულს ვერ დაიწყო გესმით რა შეესაბამება ამისი კამპანია ჩაატარა რომ ეს შეზღუდვები აუცილებელი რომ პოლიტიკური დღესასრიგი იდგა ეს პოლიტიკური გაწყვეტილება იყო და ბევრი მათგანი მათ შორის კომენდანტის საათი არ არის თავსებადი არანაირი ეს რა მიზეშედოური კავშირი არ არსებობს ისი რა ქვია ხო, არანაკლები განცხადება გააკეთა დღეს დამყრელიძემ, როდესაც თქვა, რომ თუ ვაქცინაცია შეჩერდება, ისევ შეზღუდვები იქნება, ისევ ძალიან ფაზაში გადავალთ. კამპანია, მაგრამ ვაი და რომ შემოიტანოთ, მე ხალხი ამაზე პასუხს მოსთხოვდა. ახლა თქვენ ითხრეთ კი ბატონო, აი ეს როდესაც აქცერით ჩვენ უკვე ადამიანები ჩვეულებრივ კლინიკებში და 55 წლის ქვემოთ მყოფი მედიკოსები აიცრეთ ჩვენ ნახეთ ხო ეს ყველაფერი. ახლა უკვე დადგინდა რომ ეს ვაქცინა უნდა გაუკეთონ მხოლოდ 55 წლის ზემოთ და აუცილებლად უნდა იყოს არა ეგეთი რეკომენდაცია არ არსებობს. კი, მიიღეს უკვე გერმანიაშიც რეკომენდაცია. 55 წლის ზემოთ რეკომენდაცია ეგეთი არ არსებობს. მრავალპროფილური კი. ეს კიდე შემას აქამდე ცნო დღეს რადიო ფრანსისმაც გაავრცელა ინფორმაცია რომ რადიო ფრანსისმაც რომ აი ვაქცინა მხოლოდ 55 წლის ზემოთ მოქალაქეებისთვის დაეშვა. ანუ იმის მერე რაც კიდევ ერთხელ მოხდა ექსპერიმენტების ჩატარება. სხვანაირად გაიგეთ. როცა შეაჩერეს ვაქცინა იგივე გერმანიაში, ჰოლანდიაში, 17 ქვეყანაში ხო ეტაპობრივად უნდა დაიწყონ ის, ეგრევე ხო არ დაიწყებენ წარმოებას და ეტაპობრივად იძახიან რომ უპრიანია აი ამასაკის იმაში ხო დავიწყოთ უკვე ანუ დაბრუნება ვაქცინის აი ამასაკიდან დავიწყოთ ეს იმას არ ნიშნავს რომ რეკომენდაციაა რომ 55 წლის ქვევით რომ ის არ უნდა ჩატარდეს საერთოდ არა კარგია საზოგადოებაში ასეთი ინფორმაცია არის ინფორმაცია და კარგია რომ მაგრამ პოლიპროფილური მრავალპროფილური ნიშნავს თავისი რეანიმაციული განყოფილებით თავისი ლოგისტიკით თავისი იგივე ინფრასტრუქტურით და ასე შემდეგ. ხო, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს აუცილებელია. ეს როგორ არის, იცით, საველე პირობებში როცა აწარმოებ რაღაცას, ეგ სხვა რაღაცაა, მაგრამ ჩვენ უკვე აღარ ვართ საველე პირობებში და ძალიან დიდი რაოდენობა ვაქცინის გაკეთდა. მთელ მსოფლიოში, მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ეხლა საქართველოში რო არ გაკეთა მე ამას არ გულისხმობ და რატომ არ გაკეთა არ ვიცი, იმიტომ რომ 3 მილიონი ვაქცინა 4 მილიონი ვაქცინა რეალურად არაფერია იმ 11 მილიარდი ლარის გათვალისწინებით რაც მიიღო ამ სახელმწიფო ვაქცინის შემოსატანად არა ვაქცინის შემოსატანად კოვიდ პანდემიასთან ბრძოლისთვის პერიოდში შეეძლო გამოიყო 220 მილიონი დოლარი და ეგრევე შეეძინა აქ რა არის ცით მე ვეთანხმები კოლეგას რომ და მინდა რომ ესე ვფიქრობდე ჩემი სუბიექტური აზრია ვერ დავაბრალო ვერაფერს იმიტომ რომ არ ვიცი არა მოხსი შესაჭიდი ის ინფორმაცია მაგრამ მე ვფიქრობ რომ როგორც ყველაფერი საქართველოში კეთდება აქაც კეთდება როგორ შემოვიტანო ლარად და გავყიდო 10 ლარად რა შესაძლებელია რომ შემოვიტანო 80 წეტრად შემოვიტანო 80 წეტრად ახლა კომერციული ვაქცინის შემოსვლაზეც უკვე დაიწყო საუბარი არ გამოიცხულია სახელმწიფო
თქვენ ამბობთ რომ სახელმწიფო აზის აბსოლუტურად იგივე პირვადებზე, იგივე ხელთათმანებზე, იგივე სადეზინფექციო იმაზე სახელმწიფო აზის სწორად გამიგეთ, ცუდი სიტყვა, მაგრამ ეგრეა. იგივე შეეხება ვაქცინასაც. ჩვენი პრობლემა არის იმაში, რომ ამ ეგრეთ წოდებულმა სამომუშკეტერმა მოინდომეს ფულის გაკეთება. და ალბათ AstraZeneca-მ ისეთი პირობა მისცა, ის შემოიტანეს, ისიც რამდენი შემოიტანეს, 53000 შემოიტანეს მეტი კი არა. რომ 33000 რაღაც 53000 რაღაც. არ აქვს მნიშვნელობა. პრობლემა იმაში კი არ მდგომარეობს, რომ ჩვენ აი ექიმები უცხადეთ უნდობლობას არა. მე როგორც მედიკოსი მინდა ვაქცინა, აუცილებლად მე ჩაიტარო ვაქცინა, მაგრამ მე მინდა ვიცოდე, ეს ვაქცინა რომელიც გამიკეთდება დღეს. ხვალზე იქნება რომ შემოიტანენ მწვანე პასპორტებს, COVID ეგრეთ წოდებულ COVID პასპორტებს. მე მექნება იმის შესაძლებლობა რომ ამ COVID პასპორტით იმოგზაურო ევროპაში თუ არა. არ ვიცი. ხო, თუმცა მე გეკითხებით ორივეს, ბოდიშით პოლიტიკისკენ ცოტა შემდეგ წავიდეთ, ვერ გავექცევით ამ საქმეს, ამჯერად ვერ გავექცევით, მაგრამ თქვენ ამბობთ რომ გაინტერესებთ ამ COVID პასპორტით თუ იმეგზაურებთ, მაგრამ მე როგორც მოქალაქეს მაინტერესებს აი ეს ვაქცინა. რისგან მიცავს? არ დამემართება? თუ უბრალოდ გართულებებისგან მიცავს? ეს აინტერესებს ყველას. აი დამიჯერეთ რომ ძალიან ბევრი ადამიანს რისგან გვიცავს ეს ვაქცინა? კი ბატონო. მოდი ისინი ვიყოთ საქმეს. ფაქტია რომ გვაქვს ვირუსი რომელიც არის გავრცელებული. კი. საშიში არ არის საშიში ამას ეს საზოგადოებამ გამოსცა და გადაიტანა თავის თავზე, ხო? ნუ ლეტალობა ამ ვირუსს არ ქონდა ისეთი განსაკუთრებული, არა აქ ისეთი განსაკუთრებული, არ არის მომაკვდინებელი როგორც ესეთი თუ რაიმე ქრონიკული ისეთი პათოლოგია არ აქვს. თამდევი დაავადებები. ეხლა ნახოთ. კიდევ მეორე, ესეთი არ აქვს მნიშვნელობა რა ვირუსზე საუბრობ, რა პანდემიაზე, არ აქვს მნიშვნელობა რა სახის ინფექციაზე საუბრობ. ხო, ამისი რომ გაქრეს, რომ ამას მოვუღოთ ეგრე ვთქვა, არის ორი გზა კიდე გავიმეორებ, ეს არის რომ ერთი რომ ან გადავიტანოთ ყველამ და გამოვიმუშავოთ ბუნებრივად იმუნიტეტი, ან ჩავიტაროთ ვაქცინაცია და მოხდეს ხელოვნურად ესე ვთქვა იმუნიტეტის გამომუშავება. ეს ორი გზა არის მსოფლიოს პლანეტაზე, მე არ არსებობს საფრთხე. კი, გეთანხმებით მაგაში. ვაქცინას როცა ვიკეთებთ, ნუ ესეც უნდა ვთქვა, რომ ამ ვაქცინას არა 100%-იანი ალბათობა დადოს. ამასაც მიახლოებით რამდენი 82-85% აქვს ამას მოსახლეობაში დაცვის იმუნიტეტის გამომუშავების ალბათობა. ესე იგი, ის რომ შენ ვაქცინას გაიკეთებ და აპრიორი არ შეხვდება 100%, ესე არ ხდება. არც ერთ ვაქცინაზე ესე არ ხდება, გესმით? ხო, მაგაში გეთანხმებით. კი ბატონო, ჩვენ ამათ მოვთხოვთ იმას, რაც მართლა ამათ ბრალი არ არის. ის მოვთხოვთ, რაც ამათ ბრალია. და ამიტომ ერთადერთი გართულება, რომ შეიძლება ვაქცინაციამ გამოიწვიოს აი ეს ანაფილაქსიური შოკი, ამის დაზღვევა არ ხდება, ვერ მოხდება, ფიზიკურად ვერ მოხდება. აი შეიძლება შევამციროთ იმ თუ აი გამოკითხვებით, რომ ალერგიულობაზე ასე შემდეგ, მაგრამ 100%-ად ამას ვერ დავაძლევთ, მაგრამ ანაფილაქსიური შოკის განვითარებისგან, სიკვდილის დადგომის თავიდან აცილება შეიძლება მოხდეს აი იმ რეკომენდაციით, რომელიც ახლა მიიღეს სამწუხაროდ აქამდე იყო, ეს იყო მრავალ პროფილურ კლინიკაში იყოს, ხელმისაწვდომი იყოს რომ გავმართოთ რა არის, ხო ეხლა ორი სიტყვით რა არის ანაფილაქსიური შოკი. აი რომ ადამიანებმა რომ გაიგონ რასთან გვაქვს საქმე. ნახეთ, და რატო არის საჭირო რომ მრავალ პროფილურ კლინიკაში იყოს ვაქცინაცია წარმოებული, იმიტომ წარმოვიდგინოთ რაღაცა უცხო შევიდა ჩვენს ორგანიზმში და მომენტალურად ხდება იყოს შეიძლება ადრეული, შეიძლება იყოს დაგვიანებითი, მაგრამ ხდება უახლოესად ვითარდება ხოლმე მიახლოებით 20 წუთში, 15 წუთში, ნახევარ საათში ეს რეაქცია, ესე იგი ჩვენი ორგანიზმი ამიტომ რას აკეთებს? ხო, ამიტომ ხდება ეგრეთ წოდებული რაღაცა ბევრი უჯრედების მოკლედ ისე ნივთიერების გამოყოფა ორგანიზმში მარტივად რომ ვთქვა, რომელიც პირველ რიგში აკეთებს იმას, რომ ჩვენ ზედა სასუნთქ გზებს სივდება, შუბლება, ენასივდება და ფაქტობრივად ხოსაფერს ეტე. ანუ ესე იგი ალერგიული რეაქცია მძაფრდება. გარდა ამისა ხდება ჩვენი სიზარღვების გაფართოება, დილატაცია, ხდება ჩვენ გულის მუშაობის
შენელება და შესაბამისად ამის შედეგად უკვე ვარდება წნება. ესე იგი თუ ამ მდგომარეობაში ჩვენ სწრაფად, ნახეთ, სწრაფად ეფექტურობა დამოკიდებულია სისწრაფეზე და პროფესიონალიზმზე. ამას არ უნდა პროფესიონალიზმი. თუ სწრაფად არ ჩავერიეთ, არ შევიყვანოთ ერთი ჩვენ საუბრობთ ადრენალინი. ერთ ნემში დარჩება. ხო, მაგრამ მარტო ადრენალინი შველის? ეს არის პირველი გამოყენების მედიკამენტი, რომელიც შეიძლება გაუკეთებ თუ არა ამ ინjekციას, ამას შეიძლება ეფექტი ჰქონდეს, ეგრევე რამდენიმე წამში ჰქონდეს ამის ეფექტი, მაგრამ ზოგჯერ სწორედ ამიტომ მე ეჭვება საქართველოს არსებობის კლინიკა ამბულატორიას ადრენალინი არ არსებობს, მე ესე არ ვფიქრობ, მაგრამ სწორედ იმიტომ რომ ადრენალინმა და პირველადმა ჩარევა დროისგან მიუხედავად ვერ იმოქმედოს ეფექტურად რა მოხდეს შეიძლება პაციენტს დასჭირდეს რეანიმაციული ღონისძიების შეტანება და ამიტომ ახლოს თუ იყოს რეანიმაციის შეაგროვა და ჩაუტარო ღონისძიება ეგაა გამოსავალი და რეანიმაციის რეანიმაცია ნიშნავს პაციენტის ინტუბირება და პაციენტის ინტუბირება არის ხელოვნური სუნთქველად გადაყვანა მეთახვევი კოლეგას ანაფილაქსიური შოკი არის ორგანიზმის გადაყვანა ანაბიოსში ანუ იცავს თავს ორგანიზმი, იმიტომ რომ იცის რაღაც აგენტია, უცხო აგენტია, რომელმაც უნდა გაუხანძღლივოს სიცოცხლე ორგანიზმს და გადადის ანაბიოსში. იმიტომაც საჭიროა ადრენალინი რომ ამუშავდეს სისხლი, ეს გული, რომ იმოქმედოს, იმოძრაოს ძალიან სწრაფად სისხლმა და ასე შემდეგ, რომ აღდგეს სუნთქვა და თელმა მეტაბოლიზმა, რომ დაიწყოს მუშაობა ჩვეულ რიტმში. მეც არ მეგულება არც ერთი კლინიკა კი არა, არც ერთი ამბულატორია, სადაც არ არსებობს ადრენალინი. არ მეგულება. და ეს ტრაგედია თუ ეს არა, თუ ესია, მაგრამ საერთოდ უნდა დაიკეტოს ეგ დაწესებულება. ეს ერთი ანაფილაქსიური შოკის მართვის პროტოკოლიც არსებობს აბსოლუტურად ყველგან, აბსოლუტურად ამბულატორიაშიც უნდა იყოს წესით. იმიტომ რომ იგივე სტომატოლოგიურ კაბინეტში რაღაცა რომ მოხდეს ნებისმიერი, უნდა შეეძლოს იმ სტომატოლოგს მარტოს ეს და 21 საუკუნეში მერწმუნეთ მართვა ანაფილაქსიური შოკის არის ძალიან მარტივი. იმიტომ კი არა რომ არაფერი არ ხდება და რთულია, არა რთულია, უბრალოდ ვიცით ამის მართვა. თქვენ წაღან ახსენეთ რომ არ ვიცით რა ხდება კოვიდზეც უკვე ვიცით რა ხდება და უკვე დაწურილებაც ვიცით უკვე და დეტალებშიც ჩავეცი ბევრი ინფორმაცია მაინც არ გვაქვს თუნდაც ამ ჩვენ არ არის საჭირო რომ გქონდეს ბევრი ინფორმაცია მოსახლეობას გულისხმობ ვისაც ეკუთვნის არ არის მაგრამ აი უყურეთ ახლა მაღალმთიან აჭარაში და გურიაში უკვე ვაქცინაციის პროცესი შეჩერდა იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ექიმმა თქვა ვარი ანუ ჯავშანი შეიცვალა ექიმები ვარს ამბობენ გეთანხმებით რატომ უარს ამბობთ? ეს ექიმი ვარს ამბობს, როგორ ფიქრობთ იმ სოფელში, იმ რეგიონში, ჩოლეტი ქალაქი მივა? არ მივა, იმიტომ რომ ეგ იმის ბრალია, რომ არასწორი კამპანია იყო წარმოებული ვაქცინის შემოტანის წინ. არასწორი, საერთოდ არასწორი. ეგ მარტო მოსახლეობას კი უნდა გააცნო, ექიმსაც უნდა გააცნო. უნდა მიაწოდო ეს პროტოკოლები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არსებობს ცენტრალიზებული სისტემა, რომელიც მართავს ამას. არ არის ახლა რომ ვთქვა რომ მარტო ტიკარაძის ბრალია და მარტო იმ არა აქ არის სისტემის ბრალი სისტემამ წამოწია ტიკარაძე ministrat და დააყენა სისტემამ წამოწია ეს სამი ძალიან ჭკვიანი ადამიანი მაგრამ ახლა ამ ბოლო პერიოდში რა მოვიდოთ არ ვიცი იმიტომ რომ ადამიანი რომელიც მთელი ცხოვრება არის ჩართული მედიცინაში პროფესორია და ისა რომ მოსთხოვოს ეკლესიას რომ მოუწოდოს მოსახლეობას, ჩაიტარო. ეს არის იმდენად არასწორი მიდგომა, რომ არ ვიცი. არასწორი მიდგომა ცეთე და მობატელი. არასწორი მიდგომა ერთია, მაგრამ წარმოგიდგენთ ჩვენ ეს რაზე ვსაუბრობთ, ხო წარმოგიდგენთ ჯანდაცვის მინისტრი მიდის პატრიარქთან იმის გამო რომ პატრიარქმა სიტყვა თქვას რამე ვაქცინაციას ხო წარმოგიდგენიათ და ეგ სისტემას ბრალია მეტია ეგ სისტემის ბრალია თავის ხატა მაგრამ ჩვენი საზოგადოების სადავო თონგესით ანუ რაზე ვსაუბრობთ ეს იმ საზოგადოების შემოგიენ ნაწილებიდან მე ის ექიმების გაწვა ის მარსა ხოჯაუფრენა ის საზოგადოების შემოგიენ ნაწილები არიან მე ეს ტიკარაძეს და ეს ამიტომ გაჩნდა ტერმინი პოლიტმედაქტივი, რომელიც პირადად ჩვენთვის ძალიან მიუღებელია, იმიტომ რომ ექიმია ის და არანაირი პოლიტიკა მასთან არ უნდა იყოს და უნდა იყოს მხოლოდ ის ჰიპოკრატეს ფიცი, რომელსაც თქვენ დებთ, ხო? მე რა მაინტერესებს, იცით კარგით, მესმის რომ სახელმწიფომ არ გათვალა ის რისკები,
რაც შეიძლებოდა მომხდარიყო, მაგრამ აი კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენთან გვაქვს ფატალური შემთხვევით დასრულებული, მოხდა ტრაგედია, ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი, იმიტომ რომ ხო ხედავთ, აი უკვე ექიმებიც კი ვარს ამბობენ აცრაზე, იქ ჯავშანი შეიცვალა, იქ რაღაცა მოხდა, ხალხიც აღარ მიდის ვაქცინაციის ჩასატარებლად, ვინ უნდა იყოს პასუხისმგებლობა თქვენი აზრით და აი რატომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მაინც რატომ იწელება ჩვენ ჯერ ზუსტად ისიც არ ვიცით რამ გამოიწვია მედიკოსის სიკვდილი. პასუხისმგებლობის ნახეთ როგორ არის როდესაც ჩემს რადაც ცნობილი ამ ფაქტს ძებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. ერთი მარტივი კითხვა მაგრამ რა სიკვდილი ეკითხება შინაგან საქმეთა სამინისტროს ანაფილაქსიურ შოქთან გესმით რა შეესაბამება. თუ რაიმე ეს უნდა შეისწავლოს ექიმთა კოლეგია, თუ რაიმე ექსპერტები და პროფესიონალები ჯგუფი თუ რაიმე მოხდება, თუ რაიმე გადაცდომა იქნება, ან გულგრილობა გამოვლინდება, რაღაცა მე შეიძლება ჩავეთო სახელმწიფო უწყება, მაგრამ ნახეთ რა შეესაბამება. არსებობს მედიცინაში ახლა შეიძლება არ მოგეწონოთ არც თქვენ და კოლეგა დამთერხობა ალბათ არც მაყურებელს, მაგრამ არსებობს მედიცინაში მთელი რიგი ეგრეთ წოდებული არასასიამოვნო შედეგები, რომელიც არის საექიმო შეცდომა, სამედიცინო შეცდომა. არის. არსებობს მთელი ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვაწყდებთ ეგეთ რაღაცას, რომ არავინ არ არის კონკრეტულად დამნაშავე ეს ინტერესებს. შეიძლება მოხდეს სისტემური შეცდომა, რომელიც პასუხისმგებლობა კონკრეტულ ადამიანს არ დაეკისრება. ახლა მე მაგალითად ძალიან მე კიდევ ერთხელ მეორე მე არ მჯერა იმის რომ ჩვენს საქართველოში რა ვქნათ მიუხედავად იმისა რომ ბევრი რაღაც უკანა ვართ მაინც არ მჯერა რომ არსებობს სადმე კლინიკა სადაც არ იციან არაფინანსიურ შოკს ჭირდება სწრაფი რეაგირება სადაც არ არსებობს ეს მედიკამენტი და არ არის დაწერილი პროტოკოლი და ამის შესაბამისად არც არ მოქმედებს ამ ფიზიკურად მე ვერ დავიჭირე ეს შესაბამისად რომელიმე კონკრეტული ექიმის პასუხისმგებლობის ქვეშ დაყენება პასუხისმგებლობაში მიცემა არის უსინდისობა ჩემი აზრით თუ კიდევ ერთხელ მეორე თუ რაიმე განზრახ ხარ მოხდა რაღაცა ისეთ მაგრამ მე ხა კოლეგა ხო კოლეგა იყო ჩვენ მოქალაქეა არ მგონია რომ აქ რაღაც ისეთი ამბავი ყოფილიყო რომელიმე ექიმს უნდა შევაწმენდოთ ეს ამბავი მეცაც ვიტყვი თუ რაიმე ისეთი მოხდება ხო შეიძლება გადაზღვევის ამბავი შეიძლება სისტემასაც სახელმწიფოს მოვკითხოთ რაღაცა შეიძლება მაგრამ იცით რა რატო შეიძლება ეს არ ვიცი გესმით რა იმის ალბათ დასკვნა უნდა იყო აი мама და ოჯახი მოითხოვს დამოუკიდებელ ექსპერტიზას კი ბატონო ჩატარდეს ეს ყველაფერი კი ბატონო მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ აქ ნაკლებად მგონია ის რომ რომელიმე ექიმის ბრალება და თუმცა ამაზე მეტრულება რომ ჭრობა გამოვა არ ვიცი მაგრამ ყოველ შემთხვევაში არსებობს თეთრი შეიძლება ვთქვათ მათთვის ლეტალური შედეგები რომელიც არის საექიმო სამედიცინო შეცდომა და ამას პასუხისმგებლობა არ ეკისრება ნიკა გასაგებია ხარ რასაც ლაპარაკობ და ზუსტად იმიტომ თქვი რომ არავინ არ იცის თუნდაც იმ ოპერაციის შემდეგ პაციენტი რა მდგომარეობაში იქნება მაგრამ აი ნახეთ სად მივდივართ ჯერ მოდით ამ კითხვაზე მიპასუხეთ კანონი რომელიც გახსოვთ ალბათ ხო სანამ ვაქცინაცია დაიწყებოდა კანონი ცვლილებაზე რომ მივიდა ჯერი და აი ძალიან ბევრი ადამიანი კითხულობდა და დღესაც სწორედ იმიტომ არის უნდობლობა რომ ვის ეკისრება პასუხისმგებლობა როგორც ჩვენ ხელისუფლებამ გვითხრა თუ და მედიკოსი იქნება დამნაშავე მას ეკისრება თუ არა და იმ ვაქცინის წარმოებელ ქვეყანას ანუ ხელისუფლება იხსნის საერთოდ პასუხისმგებლობას ხო არსად არ წერია მაგრამ ეხლა ჩვენ ვის უნდა მოვთხოვოთ პასუხი დაუშვათ ღმერთმა დაიფაროს კიდევ ასეთი შემთხვევა იყოს აი შემდეგ განმეორდა კიდე ასეთი შემთხვევა თუმცა საბედნიეროდ სიკვდილით არ დასრულებულა აი სად არის პასუხისმგებლობა ვინ უნდა იყოს ამ კონკრეტულ შემთხვევაში პასუხისმგებლობა თქვენ ხო ექიმები ხართ და თქვენ ყავთ პაციენტები რომლებიც აუცილებლად კითხავენ აი გავიკეთო ვაქცინა თუ რა ვქნა პარალელს გავავლებ მე ვარ ქირურგი აქტიური ქირურგი და პაციენტი რომ მოდის შემთხვევით რომ ეკითხება ოპერაციას მე რომ ვაძლევ ინფორმირებულ თანხმობას იქ წერია რომ ერთ-ერთი შესაძლო გამოსავალი ოპერაციის არის სიკვდილი მე ვაძლევ პაციენტს თავისუფლებას აირჩიოს გაიკეთოს თუ არ გაიკეთოს იმ რისკების გათვლით რა რისკებიც ახლავს ამ პროცედურას იგივე პროცედურა არის ვაქცინაც ვაქცინას ჩარევა სისხლის გადასხმის ჩარევა სხვათა შორის და შესაძლოა გართულება სისხლის გადასხმის იყოს ისეთი რომ ლეტალურად დამთავრდეს ჩარევა ნებისმიერ ჩარევას ახლავს თავისი უკუჩვენებები ან გართულებები ერთ-ერთი გართულება არის სამწუხაროდ სიკვდილი ვერ გავექცევით მეც გეტყვით
ქირურგიაში საერთოდ თუ ქირურგს უჭირავს 3% გართულებების, ითვლება რომ არის ძალიან მაგარი ქირურგი, ძალიან კარგი ქირურგი, მაგრამ იმ 3%-ს ვერ გაექცევა ვერანაირად. ანუ აქაც ხელს აწერს, მე ვიცი რომ პაციენტი რაღაცზე აწერს ხელს, ხო? წესით უნდა მოაწეროს, ხელი აუცილებლად, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის ნებაყოფლობითი, მაგრამ ნებაყოფლობითი რო არის, უნდა პაციენტმა უნდა იცოდეს რა რისკები ახლავს ამას. ანუ თეორიულად პასუხისგებელი არის ის, ვინც აწარმოებს ვაქცინაციას, ეს არის სახელმწიფო და ის დაწესებულება, რომელიც აიღო თავის თავზე ეს პასუხისგებლობა და უშუალოდ უკეთებს მაგავე ვაქცინას. ანუ თეორიულად ვიძახი, რომ პასუხისგებლობა აკისრია ამორს. ანუ სახელმწიფო ინფორმაციული კამპანიით დაწესებულება თავის ინფრასტრუქტურით. ანუ იგივე ვუბრუნდებით იგივე ადრენალინს, რეანიმაციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ საბოლოო ჯამში წარმოებელს ვერ მოვთხოვთ და წარმოებელი ვერ იქნება პასუხისმგებელი, იმიტომ რომ წარმოებელი თავიდან ვიძახეს, რომ ეს გართულებები ახლავს ამ ვაქცინას და აქვს. როგორც იგივე ასპირინის წარმოებელს აქვს ანოტაციაში დაწერილი ის გართულებები და ის შესაძლო შედეგები, რომელიც მოყვება ამ აი ამდენი რო იცოდეს დაუშვათ იმ ადამიანმა ასეთი ბევრი გვერდითი მოვლენები რო დათანხმდება, რომ ეს ადამიანის უფლებაა, დაბადებიდან უფლება აქვს იყოს თავისუფალი ქმედებებში და კონდეს არჩევანი კი უფლება. შეუძლია თქვას უარი ამ ვაქცინას და მიიღოს ის პასუხისგებლობა, რომელიც დაეკისრება მაშინ, როცა შეხვდება ის ვირუსი ბუნებრივად. აი თქვენ ექიმები ხართ და თუ იცით დაუშვათ რამდენი ადამიანის რაც რა უნდა მოხდეს იმისთვის, რომ რამდენი ვიღაცა ადამიანი არ და 70% ხო? ხო, 70 არის მინიმუმი, რომელიც ჩვენ მოგვიწეს საფუძველო თქვა თუ რაღაც იმუნიტეტი გვაქვს და რაც ნაბიჯებია ჩვენი გადადგმული ამის წინააღმდეგ. ანუ სინამდვილეში ისევ რომ აი ეხლა ჩვენ რასაც ვსაუბრობთ რა, მარტივად რო თქვა მთელი ეს ამბავი და მე ის ვაკეთებ რომ აქ არა ვაკ კერძო ხალხის მიერ შემოტანილი ვაქცინები არ აქვს, კომერციული ვაქცინები, რაზეც კოლეგას მითხრა რომ სახელმწიფო ანუ უნდა იყოს არჩევანი საშუალება რა ქონდეს, კონკურენცია უნდა იყოს. ეს ქმნის ჯანს ჩემი აზრით, ну ეხა როგორი პოლიტიკა აქვს თვითონ წარმოებლებს ეს ნიშნავენ ჩვენ გაიჟღერა და ჩვენ მოვისმინეთ რომ მაგალითად რამდენიმე კომპანია მხოლოდ სახელმწიფო უწყებებთან თანამშრომლობდა და არ თანამშრომლობდა კერძო კომპანიებთან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არ იქნება და თავისთავად ცხადებას ფაქტი ხო არის რომ ამ ეტაპზე ვაქცინაცია არ არის იმ დონეზე როგორც უნდა იყოს ხო? ნამდვილად. ფაქტია ისიც რომ ჩვენ საინფორმაციო კამპანიაში გვიჭირს. ფაქტია ისიც რომ უნდობლობა აქვს ჩვენს იმათ მოსახლეობა და რომ გქონდეს ვაქცინა შეიძლება რა ვიცი ხა არა იცის. ამიტომ როდესაც ინტერესი იქნება ეს კერძო კომპანიას იქნება ინტერესი ხო თავისთავად ცხადია მე ვსკერა რომ ჯანდაბას დარჩის სახელმწიფო სამართლში და შევიდეს კერძო კომპანიათა კონკურენციაში. როცა ინტერესი იქნება იმას იქნება ის ინტერესი რომ ხო დაინტერესოს ხალხი და მისმა კომპანიამ აცრას ხალხი. კი ბატონო. ანუ ამის ქმედი დაბჭირება გადაიდგა საკეთკე რომ შევიტყვე შემოვიდეს ეს კომერციული ვაქცინა. თორე ეხა ნებისმიერი შემთხვევა ვეთანხმები აქცევს რომ არის ინდივიდუალური პასუხისმგებლობის საგანი, ხო? მე ისიც მეზედმეტება ეს დეგენერატები ასეთ შეზღუდვებს იმაშობია. ეხა კაცო თუ ცხოვრებაში ფერდამშობია გესმით და რუსთაველზე გავიარე პროსპექტზე სისხლისამართლის დამაშავება თურმე. რის გამო რუსთაველზე გავიარე ღამე? კარგი, კომენდანტის არის. კი, ბერჯერ. ეს არის ხო, ეს არის პროტესტი აი ამ რაღაცა გაუგონარი და ირაციონალური ესენი. ეხა ამტკიცებენ ხო, წარმოიდგინეთ ეს არის ვერავწდებით კეთი, როგორც ამ გადავდო ბოლოსკენ ამას ვერავწდებით. ხო, ბუნებრივია, რა თქმა უნდა. მივდივართ ზუსტად იქითკენ. აქციებია და ანონსებული ბევრი რაღაცებია, აქციები ვეტარდებიან როლოდ იმის გამო რომ ვიღაც ჩამოდის რეგიონის სამეგრელოდან დაუშვათ ან აჭარიდან და ცხასალის აღშენდა იყოს ისე. ანუ ეს არის აბსოლუტურად პოლიტიკური ამბავი, მუხტილო ჩაბა საზოგადოებაში პოლიტიკური, თან ესე იმპლიცირდება რომ
ყველაზე ეფექტურიაო, გესმით? ეს ხო არ ნონსენს. ეს მიტკიცებენ იმაზე, რომ ქუჩებს რომ ეცხავდნენ, იმაზეც მიტკიცებენ, რომ ეფექტურიაო, გესმით? ქუჩებს რეცხავდნენ. ქუჩებს არა, მე მახსოვს მარტო ერთი ცენტრალური ქუჩა იყო მორეცხილი. ფული ხო დაიხარა. რაიონებში არ მორეცხება ეს ქუჩები. მე მიგაცო არასოთა. გარეუბნებს გეუბნებს. ხო კი ბატონო, რა მნიშვნელობა აქვს ეგ? ანუ წარმოგიდგენთ დაიწყეს რომ ქუჩებს რეცხავდნენ, გარეცხეს რაღაცა და პანდემიას ვებრძვით, გესმით და ამ ხალხზე რომ ჩამოკიდებული ხო ტრაგედიაა. ჩამოკიდებულები ვართ ამ ხალხზე, გესმით? არც იქითიმდიან, არც აქეთიმდიან, ეხლა. მაგრამ ეს ხელისუფლებაა და მოგწონს თუ არა შენ ეს ხელისუფლებაზე ხარ მაინც მიჯაჭვული, ხო? იმან უნდა გააკეთოს ეს ყველაფერი. აი, შემოვიდი რომ მკითხე, პირველად ვკითხე, ხო? ეგაა ტრაგედია, გესმით? ადამიანების ცხოვრებაში როცა აი ასე ხდება ინტენსიურად ჩარევა სახელმწიფოს და ხელისუფლების, მაშინ ადამიანები ვარდებიან ესე ტრაგიკულ სიტუაციაში, როგორც ახლა ვართ ჩვენ და ჩვენი საზოგადოება. წარმოგიდგენთ ახლა ჩვენთან ეს არის ხელისუფლებებისთვისაც კარგი იდეაში, გრძელვადიან პერსპექტივაში რო ავიღოთ. ნახეთ, როცა ადამიანს აქვს თავისუფალი არჩევანის საშუალება, როცა ადამიანს აქვს თავისუფლება, ის პასუხისმგებლობა საკუთარ თავის წინაშე იღებს. გესმით, საკუთარ თავზე იღებს პასუხისმგებლობას. შესაბამისად, ნაკლებს აკისრებს სახელმწიფოს პასუხისმგებლობას და ნაკლებს ბრაზდება სახელმწიფოზე. როდესაც შენ ადამიანებს არ ყველანაირ უფლებას და იქიდე, ანუ აღზევი ხდები, ძიძახდები და მომლები ხდები ადამიანებისა და როცა მე ეს ადამიანებს არ მოსწონთ, მე დგება ის მომენტი, რაც ახლა ჩვენთან დგება და ეს ამას კიდე ექნება გაგზელება და ამით როგორ გაგზელება ექნება, გესმით რა შეიძლება. ამიტომ არის ტრაგედია, საერთო ტრაგედია. ახლა ეს ჯანდაცვის სფეროში რაღაცა რაც ჩვენ არ მოგწონს არის ეგ ჭანჭიკია სისტემის სინამდვილეში, ხო? სინამდვილეში ხო საერთოდ ყველა მიმართულებით გარღვევა აქვს. ასტრალში არიან ეს ხალხი გადასულები და მოწყვეტილებიან რეალობას. ჯანდაცვა უბრალოდ აჩვენა ის სისტემური შეცდომები გლობალური საქართველოს გულისხმობ, რაც ახლა ვთამათ. ამათ არ აქვს შეგრძნება, რას ქვია დემოკრატია. ზუსტად დემოკრატია არის არჩევნის უფლება, ადამიანი ირჩევს. რომ შემოიყვანო ის კერძო კომპანიები, რომლებიც ჩაერთვებიან ამ პროცესში. მაინც სახელმწიფო უპირატესია, იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს ის ბერკეტი, რასაც ქვია უფასოდ გაუკეთოს. მაგრამ ამისიც ეშინია, იცი, ეხლა მე ვერ ვარ კერძო კომპანია, ხო, რაღაც ფასში ხომ უნდა შემოვიტანო ეს და ხომ უნდა გავყიდო ეს მოსახლეობას. ეხლა მოსახლეობა იმ შემთხვევაში ისეთ მდგომარეობაშია დღესდღეობით საქართველოში, რომ ყველა ვარიანტი შეერჩევს სახელმწიფოს, თუ სახელმწიფომ არ დაუშვა ის შეცდომები, რაც დაუშვა და ამათმა იმდენად ცუდად მართეს დაიწყეს მართვა ყველაფრის და იმდენად ცუდად მართავენ და ეხლა ამას მართვა არც ქვია მიედინებიან ამ დინებას. ვაქცინაციამდეც ძალიან ცუდად მართეს ეს ყველაფერი, ეს პროცესი ეხლა ეს გრძელდება და კასკადია შეცდომების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მინდა ვთქვა, რომ ეს ვეთანხმები კოლეგას გაგრძელდება, გაღრმავდება და იქნება პრობლემა. თქვენ წარმოიდგინეთ, ვერ შევძელით 10,47,000 სამედიცინო მუშაკის. როგორ გვინდა რომ ავცრათ 3,700,000 ადამიანი. როდესაც ექიმი ამბობს, თუ ექიმი ამბობს ვარს, როგორ შეიძლება დაარწმუნო უბრალო ადამიანი, იგივე თქვენ, რომ უნდა გაიკეთოთ ეს თუ ის ვაქცინა. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც ექიმი. არ ვიცი, 3 თვის წინ იყო ჩვენი ის ბოლო შეხვედრა, მაშინაც ვთქვი, რომ აცრა აუცილებელია და ვარ მომხრე ვაქცინაციის და ვაქცინაცია უნდა იყოს ნებაყოფლობითი. აი ზუსტად ნებაყოფლობითი უნდა იყოს. აუცილებლად უნდა იყოს ნებაყოფლობითი, მაგრამ შენ როგორც სახელმწიფო უნდა აწარმოო ისეთი პოლიტიკა და ისეთი PR კამპანია უნდა აწარმოო, რომ არ დაებადოს ადამიანს იმის აზრით, რომ არ უნდა გაიკეთოს ვაქცინა. არ უნდა დაებადოს. ავიღოთ ისრაელი, ვიღაც ჭკვიანმა პოდიში და ჭყალებში ერთ-ერთმა მუშკეტერმა თქვა, რომ ჩვენ გავუსწარით ისრაელს. მე სამედიცინო სფეროში. ხო, მე თუ არ მეშლება რა, მე ხო. ისიც რა მაინტერესებს, როდესაც ჩვენ თუ გავუსწარეთ ისრაელს, მაშინ ყველა უნდა ვიყოთ უკვე ვაქცინირებული უკვე.
იმ რაოდენობიდან გამომდინარე რაოდენობაც ვარ. აი ამ აცრის გაკეთება ნებისმიერ ერთთან შეუძლია. მე მაგალითად ბავშვი როცა მიმყავს, იქ სპეციალური ოთახი არის, სადაც სპეციალურად მომზადებული ექიმები და ექთნების ხედან, ხო და მე მახსოვს, როდესაც ბავშვი ყავდა წაყვანილი, მითხრეს, რომ არა ეს ექთანი არა, აი სპეციალურად აცრას ვინც აკეთებს, ის ექთანი მოდის. უნდა იყოს ექთანი, რომელიც აწარმოებს, უნდა იყოს ექიმი, რომელიც არის უშუალოდ ჩართული ამაში და უნდა იყოს მესამე. გადამზადება თუ მოხდა, ამას გეკითხეთ. არა, გადამზადებაზე საუბარი არ არის. გეუბნებით, პროტოკოლიც ვერ შეიმუშავეს. რეალურად უნდა იყოს 3 ადამიანი. ექთანი, რომელიც აკეთებს უშუალოდ, ექიმი, რომელიც აკონტროლებს ამ პროცესს და ექიმი, რომელიც აკონტროლებს ორივეს. ანუ ექიმსაც და ექთანსაც. ეს გუნდი, ეს პროტოკოლი უნდა იყოს არა თუ შემუშავებული, მოწოდებულია ჯარმოს მიერ, მაგრამ ესენი როგორ არის, კიდევ ერთხელ ვიძახი რა, ყველაფერზე ეკონომიას აკეთებენ და ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ, დაიქირავებენ კიდევ ორ ექიმს და გადაუხდიან თანხას, ანუ ხელფას რო საბოლოო ჯამში მივედით იმამდე, რომ არ ვართ მომზადებული და სათანადოდ არ ხდება ამ ვაქცინაციის. და აი მაინტერესებს, ახლა უკვე როგორც მოქალაქეებს მაინტერესებს კითხოთ, რომ აი რამდენად მისაღებია თქვენთვის, აქაც რა თქმა უნდა საზოგადოება გაიყო, ერთი ჯგუფი ამბობს, რომ აუცილებლად უნდა ავიცრათ და ეცდება მოწოდებები წადი აიცერი, მეორე ჯგუფი ამბობს, რომ არ შეიძლება აცრა და უკვე ეს ადამიანები ერთმანეთს სიტყვას შეურაცხყოფასაც კი აყენებენ, ხედავთ თქვენ ალბათ სოციალურ ქსელში და ახლა წარმოიდგინეთ ამას დაემატა დღეს გამყრელიძემ განაცხადა, რომ თუ ვაქცინაციის გეგმა ვერ შესრულდა. ანუ რა გეგმაზეა საუბარი, ვის წინაშე გვაქვს ეს გეგმა დადებული, ალბათ ესე ძალიან საინტერესო იქნება და მოსახლეობა რეგულაციებს არ დაიცავს, შეზღუდვები ისევ დაწესდება და უფრო მეტია. ეს ჩემთვის მე მაგალითად არა ვარ წინააღმდეგი და მე ავიცრები, ჩემ შულსაც ავცრი, ოღონდ იმ შემთხვევაში, თუ მე მექნება გარანტია, რომ გართულებებისგან ვიქნები დაცული და უფრო მეტი ინფორმაცია მექნება, ნამდვილად დაველოდები, საზღვარგარეთში კიდე რა დასკვნები, კვლევები ხომ მიმდინარეობს და აი მხოლოდ იმის შემდეგ. ოღონდ მე გადავწყვიტავ ამას. ვიღაცამ მე არ უნდა მიკარნახოს, მე ავიცრა, თუ არ ავიცრა. აი თქვენთვის რამდენად მისაღებია, ან ერთი მხრის მოწოდება, რომ აუცილებლად უნდა აიცრა, ან მეორე მხრის არ წახვიდე ასაც რა. მოწოდებაში მე ზოგადად არც ერთ უფლებრივ დონეზე როგორც მოქალაქე ასე მასშტაბით რა მნიშვნელობა უფლებრივ დონეზე ერთ პრობლემას იმაში ვხედავ ამ უფლების დონეზე ვამბობ რა უფლება გინდა მოუწოდოს წავიდე და გინდა მოუწოდოს აცადო ეს აქ ადამიანს ასე უფლება ადამიანს წავიდეს ან არ წავიდეს ასე უფლება ადამიანს აიცრას ან არ აიცრას ისე როგორც უფლება ადამიანს ატაროს პირბადი ან არ ატაროს 9 საათის მერე გამოვიდეს ან არ გამოვიდეს რა ვიცი ახლა აქტასენ და დაჯერა კეიპოს თუ არ კეიპოს უფლება აქვს ამ ადამიანს მაგრამ ნახეთ პრობლემა ხო ისე მივდივართ აი აქ ხო ეს არის რავი ხო ყველა სოლის თეორიის შანტაჟია რა შანტაჟია ამით ისე დავინახე რომ ძალიან არ მომეწონა ეს განცხადება თქვენ როგორ გონიათ მე შემთხვევით არ მითქონს რომ შარი ხეილად ეგცათმეთ ნახეთ სულ ვაქცინა ჩატარდეს ახლა ვაქცინაცია და 80% აიცრას ხალხის მოსახლეობის ხო ანუ ესე კარგავენ როდესაც პანდემიის საფრთხე აღარ იქნება ესენი კარგავენ რაღაცა ძალიან ბევრს კარგავენ იმას რომ აი ბერკეტებს კარგავენ თორე დღეს საზოგადოება და ხალხი უჭიროთ გესმით ჩვენ ყველა ვიაზრებთ ახლა იმას რომ ჩვენ ვართ პოლიტიკურ პროცესში ყველაფერი სამწუხარო ყველაფერი გახდა ესე ვთქვათ სახელმწიფო რომელიც უნდა იყოს იდეაში და აკეთებდეს მის საქმეს ანუ ახლა ჯანდაცვის სისტემა მაგალითად ხო დაუშვათ ვაღარაფერი თქვა სასამართლოში და პროკურატურაზე ხო ანუ უნდა დეპოლიტიზირებული ხო უნდა იყოს ჩვენ ხედავთ სამწუხაროდ ყველაფერი პოლიტიზირებულია აბსოლუტურად ყველაფერი პოლიტიზირებულია ვინმეს თუ აქვს ამ ქვეყანაში იმისი განცდა და ილუზია რომ რაღაცას ისე აკეთებს სახელმწიფო რომ მის ინტერესს არ ატარებს იქ ძალიან ცდება ესენი არიან ხაგუნი მდგომარეობა ხო ხედავთ როგორ არა არიან ამ ქვეყანაზე თხიფში არიან გესმით ეს იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ ახლა ჩვენ რა ხდებოდა მთელი აი უკანას ბოლო ერთის განმავლობაში რა ხდებოდა ხო ხდებოდა ის რომ იქ რაღაც ის კაც ჩამოვიდა ევროპარლამენტში ბატონო მოლაპარაკებები ვერ შედგა ხო ვერ შედგა წავიდა მე ღარიბაშვილი დაიბარა იქიდან რაღაც კონსტრუქციული და რაღაცა გაყოღარიბაშვილი ოპოზიცია მე ეს წარმოგიდგენთ გააქციეს კაც გესმით ამ პირდაპირ მნიშვნელობით გამოვიდა ყობახიძე და ამბობს რომ მორჩაო დავასრულებ ეს კაც გამოვიდა ახლა მივდივარ
შესაბამისად, როცა ამ დონის ამ მასშტაბის პოლიტიკური პროცესთან გვაქვს საქმე, მე არ მაქვს ილუზია, რომ სახელმწიფო ელემენტარულ ვაქცინაციასაც რო არ უყოთ და ნებისმიერ საკითხს გააკეთებს, ან მისი ინტერესის გარეშე. სულ ეს ხდება და ესე მოხდება ესენი კონკრეტულად მე მინდა ხა დასასრულისკენ რო წავიდეთ, დრო ძალიან ცოტა გვრჩება, კონკრეტულად როგორც ექიმები მე მინდა გითხრათ რომ არავიცრად რა მოხდება, რომ ავიცრად რა მოხდება და რა უნდა ვიცოდეთ ვაქცინაციამდე. რაღაცა ხომ უნდა ვიცოდეთ. რაღაცნაირად უნდა მოვემზადოთ. იქ ანტიბიოტიკები არ გავიკეთოთ, არ დავუვოთ, და უნდა აუცილებლად უნდა ავიცრად, აუცილებლად. ეგ ჩამონათვალე რა შეიძლება რომ დაგუგლოთ. ელემენტარულად გუგლში წერია რა შეიძლება გაიგოს ვაქცინამდე. კი, არა, არის, რეალურად არის და მით უმეტეს მოწოდებულია ჯარმოს მიერ ყველა იმ დაწესებულებას, ვინც აიღო პასუხისმგებლობა ვაქცინაციაზე, ეს პროტოკოლები აქვთ. წესით უნდა გქონდეთ. თუ არა აქვს და უნდა მიმართონ და უნდა მიიღონ. თქვენ ხა წეგან ახსენეთ ვალდებულებაა, რომ გამყრელიძემ თქვა რომ ვის წინაშე იმ ხალხის წინაშე ვისგანაც აიღეს ის 11 მილიარდი. ის ძალიან ისეთ რო ვთქვათ, მარტივად უნდა აითვისოს ის 11 მილიარდი და თანხას რო ითვისებ, უნდა აჩვენო რაში დაგეხარჯა ეს თანხა. და წესით უნდა აჩვენო რაში დაეხარჯეთ ეს თანხა. კი. და ნუ ცდილობენ რომ აჩვენონ, მაგრამ არ გამოზით და არც გამოუვათ. ხო, მაგრამ დამეცანხმეთ, რომ ძალიან უხეშად ხდება ყურს, გეგმიური აცრები, რაღაცა არა, სწორად გამიგეთ, ჯანმო სხვანაირად გვაწვის ინფორმაციას, ჩვენი სამი მუშკეტერი სხვანაირად გვაწვის ინფორმაციას. ვიწრო პარტიული, მე არ ვიტყოდი პოლიტიზირებული, იმიტომ რომ ნებისმიერი ჩვენი მოქმედება არის პოლიტიკა. ძველ ბერძნულად პოლიტიკა ნიშნავს იყო მოქალაქის შენი პოლისის, ანუ შენი ხალხის. და ნებისმიერ პოლიტიკის გაგება ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ვართ ჩართულები პოლიტიკაში. აი ვიწრო პარტიული რაღაც თამაშებში ეს უკვე ამათი ხელწერაა და კი ბატონო ყველაფერი მთელი ის პრობლემა, კასკადი პრობლემებიც არის აი ვიწრო პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე. ეხლა იგივე გამყრელიძე რომ იყოს ის ექიმი, ის სპეციალისტი არა მიკერძოებული, ხო, სხვანაირად წაიყვანდა ამ პროცესს. იგივე ტიკარაძე, იგივე ის იმნაძე, ცერცვაძე, ისი ეგენი არის ჩართულები ვიწრო იმაში პარტიულ თამაში, რომელიც ძალიან ცუდად ავნებს საერთოდ სიტუაციას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა აიცრათ აუცილებლად, სხვა გამოსავალი ამ პანდემიის წინაშე არ არსებობს. სწორად გამიგეთ. კარგი, თქვენ ამბობთ ვაქცინაციაში. აუცილებლად, მთელი მსოფლიო არის ჩართული ამაში, არა იმიტომ რომ მათაც აწუხებდა ვიწრო რაღაც პარტიული ამბები, არამედ იმიტომ რომ სახელმწიფოს რომ იცეთ კონკრეტული რეკომენდაციები, როგორ დააჩქაროს, როგორ გააზარდოს ეს ვაქცინაციის პროცესი, რა უნდა გააკეთოს. აქტიური ინფორმაციული პოლიტიკა თავიდანვე შემოყვანა კერძო კომპანიების აუცილებლად, რაც უფრო მეტი იქნებიან, იმით უკეთესი და აუხსნან, აი როგორც მე როგორც ქირურგი ვუხსნი პაციენტს ოპერაციის წინამდე რა შეიძლება მოყვეს, ან როგორ უნდა მოიქცე, როგორ უნდა მოემზადო, აუხსნას მოსახლეობას რა შეიძლება მოყვეს, როგორ უნდა მოემზადო და ასე შემდეგ. სხვა გამოსავალი არ არსებობს, ვერწმუნეთ. ეხლა გამყრელიძე რო იძახის ისე იქნება ის დაწესებული რაღაც არა მოგვიწევს მსხვერპლის დაწევა თუ არა ვიცერით იქნება დროში გაწელილი იმუნიტეტის შეძენა რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ ვეთანხმები კოლეგას იქნება დიდი მსხვერპლის მომტანი საერთოდ თქვენ ასე თქვით. აი კონკრეტული რეკომენდაცია მთავრობისადმი და ხალხისადმი რა თქმა უნდა. მთავრობისადმი რეკომენდაცია რომ გადადგეს. რაც შეეხება საზოგადოების რეკომენდაცია რაც შეეხება და ასე რაც შეეხება სხვა კიდევ ერთხელ ჩვენ კაცობრიობა მისი არსებობის ისტორიაში, მისი არსებობის განმავლობაში ესეთი მასშტაბური გამოწვევები დაამარცხა მხოლოდ ვაქცინაციით. სხვა გამოსავალი არ აქვს. იგივე რომ ჩვენ შავი ჭირი აღარ გვაქვს რაღაცა ესენი
ნელ-ნელა მიდის ვივიწყებთ წითელად აი ამას ნელ-ნელა მარდება და ეს არის იმის შედეგი რომ ჩვენ ვაკეთებთ ვაქცინაციას. კითხვა მაშინაც იყო, რისკები მაშინაც იყო, ცუდი ამბები მაშინაც ხდებოდა, მაგრამ ჯამში ხდება ასე. ეხლა რაც შეეხება ვაქცინაცია ხალხო გავაკეთოთ იმიტომ რომ როგორც მინიმუმ სახელმწიფოს გამოსავლის ბერკეტი ხელში ჩვენს ზეწოლის როგორც ამბობ ეხლა რა ბერკეტი თქვენ თქვით ეხლა რა ბერკეტი იმიტომ რომ თუ არ აიწყებთ კიდევ ლოკდაუნი გიქნებათ კიდევ უარესია და ამიტომ ესეთი ინდივიდუალური პასუხისმგებლობის ამბავი არავითარ შემთხვევაში სავალდებულო უნდა იყოს და გამოსავალი არსებობს კომერციული ვაქცინებში. ის შიში რომ ეხა კერძო კომპანიები შემოიტანენ ვაქცინას დეღირება ძვირი თუ კერძო კომპანიები შემოიტანენ ვაქცინას და არ იქნება ხელმისაწვდომი ესენი ამ ვაქცინის რეალიზებას მოახდენენ ხალხო რაზეა საუბარი ელემენტარულია ხო ეხა მე რომ აქ რაღაცა ამ გაჭირებულ საზოგადოებაში რაღაცა შემოიტანო ანუ მე რისთვის შემოვაქ ხო დაბანახულოს მაგ თუ შემოვაქ იმიტომ გავყიდო მე საკუთარ უნდა ვნახო თუ ეს ადგილს ვერ ნახავს იმის გამო ხელმისაწვდომი არ ექნება არ შემოვიდანს გესმით და ამ ფას შემოვიდანს რაც ხელმისაწვდომი იქნება ანუ ამაშია პრობლემა რა ანუ საშუალო მიეცეს კერძო სექტორს შემოიდანოს კომერციული ვაქცინაცია და უფრო მალე დაჩქარდება ეს პროცესი და უფრო მეტი ინფორმაცია რომ მიეწოდეს საზოგადოებას კი იმიტომ რომ კერძო კომპანიები ძალიან სერიოზულად უდგებიან ამ საკითხს იმიტომ რომ იქ რეპუტაციული რისკებიც არის შემოვიტანე რაღაცა და აღმოჩნდა რომ ცუდი რაღაცა ეს ნიშნავს იმას რომ გაკოტრდება ეს კომპანია სახელმწიფოს არ აინტერესებს მით უმეტეს ამათ არ აინტერესებთ არიან ჩარჩენილი ინდივიდუალური მიდგომები საბჭოური სისტემაში და როგორ ინდივიდუალური მიდგომები თუნდაც ტიკარაძე მაიცრას პირდაპირ ეთერში ან პრეზიდენტი აიცრას შეიძლება მას არ ქონდეს ეს გვერდითი მოვლენები არ გამოუვლინდეს მაგრამ ვიღაცა სხვას გამოუვლინდეს და კი არა ეგ არასორი მიდგომა ეგ დაზროვა კეთი შეუძლებელია გესმით იმის ანუ სწორედ იმიტომ უნდა იყოს ის პროტოკოლები და იჯგუფები შექმნილი და უნდა იყვნენ იქ სადაც მიმდინარეობს ვაქცინაცია. კი ბატონო, და ეხლა რაღაცოიც ნუ ეს რადგან მრავალმხრივ კლინიკაში კეთი ვაქცინაცია, ერთადერთი დაზღვევის საშუალება გვაქვს ხერხი გვაქვს სხვა არაფერი. კარგია რომ უკვე იქ კეთდება. კი, აუცილებელია რეანიმაციული ღონისძიებების ჩატარება აუცილებელია რომ მოხდეს რამოდენიმე წუთში კი არა რამოდენიმე წამში. და ეს თავიდანვე გაცვლილი უნდა ყოფილიყო და თავიდანვე უნდა ყოფილიყო. კი, იმიტომ ვიძახი რომ ეს ინფორმაციული კომპანია იყო ჩავარ. მე ვიცი ძალიან ბევრი კიდევ დაგვრჩა დასასმელი კითხვა, მაგრამ ფიქრობ სხვა დროს კიდე მოგვეცემა ამის საშუალება. მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმრები, იმისთვის რომ ხმამაღლა თქვით ყველაფერის თქვენი სათქმელი და ეხლა თქვენთან ერთად მინდა მივმართოთ თქვენს კოლეგებს რომ თუ რაიმე ინფორმაციას ფლობთ, ნუ შეგეშინდება თქვენ გაქვთ ჰიპოკრატეს ფიცი დადებული. ამ დროს არანაირი პოლიტიკა და პოლიტიკამ არ უნდა გადასციოს სასწორი იქით მხარე, საიდანაც არ დგას ადამიანის ჯანმრთელობა. ასე რომ მოდით ჩვენ გაძლევთ ეთერს თქვით თქვენი თქმელი ძალიან ხმამაღლა და აქვე მინდა მთავრობას მიმართო რომ დაგვიტოვეთ არჩევანის საშუალება ვაქცინაცია არის ნებაყოფლობითი და მოგვიცით იმის საშუალება ან ავიცრათ ან არ ავიცრათ და ნუ გვაიძულებთ გავაკეთოთ მხოლოდ ის არჩევანი რომელიც თქვენ გაწყობთ ეს იყო გადაცემა თემა მადლობა რომ გიყურეთ